ზუგდიდიდან ფეხით ჩამოსულ ქეთევან გადელიას ცოტა ხნის წინ პრეზიდენტის რეზიდენციიდან გამოეხმაურნენ. ადმინისტრაციის წარმომადგენელმა შვილმკვდარ დედას უთხრა, რომ ხვალ მისსივე განაცხადით იუსტიციის სამინისტროს უნდა მიმართოს. თუმცა გადელია აცხადებს, რომ სამინისტრო მის მოთხოვნასთან არაფერ შუაშია და ამიტომ რეზიდენციის ტერიტორიას არ დატოვებს. შეგახსენებთ, რომ ქეთევან გადელიამ 6 დღის განმავლობაში გზა ზუგდიდიდან თბილისამდე ფეხით ერთადერთი მიზნით გამოიარა. მას სურს პირადად პრეზიდენტს შვილის მკვლელობის გამოძიება სთხოვოს. საუბარია 1 იანვარს მომხდარ შემთხვევაზე, რა დროსაც გადელია შვილს ოჯახის მტკიცებით პოლიციის თანამშრომელთან უთანხმოება მოუვიდა. და ამერიკეს რო იუსტიციის სამინისტროს მიაკითხე ხვალ და იგეტყვიანო პასუხსა და ახლა ნახოთ ხვალ იუსტიციის სამინისტროს რა ასმეტყვის და მე მაქედან მაინც წამსვლელი არა.